ჩვენ ფოცვაქსე ტურისტულ ქალაქად და ყოველწლიურად მინიმუმ 100,000 ტურისტს მიიღებს ფოთი თავისი პოტენციალის სრულად ათვისების შემდეგ. ჩვენ ქალაქში დავასრულეთ სტადიონის მშენებლობა, საფეხბურთო სტადიონზე საუბარი, ავაშენებთ სპორტის სასახლეს, საცურაო აუს, მოაწესრიგებთ ინფრასტრუქტურას, შიდა გზები დაიგება, ეზოები კეთილმოეწყობა, საპარკინგო ტერიტორიები გამოიყოფა, ასფალტი დაიგება, დაიხაზება, ლამპიონები განლაგდება. ასევე სანაპირო ზოლზე გაკეთდება ბულვარი. ეს არის ის ცენტრალური საკითხები, თუმცა ამასთან ერთად მნიშვნელოვანია ძიმე სოციალური ფონი, რაც არსებობს ქალაქში და დღის მანძილზე განხორციელებული 10-15 შეხვედრისას არც ერთი არ ყოფილა ჯერ ისეთი შეხვედრა, რომ 2-3 ადამიანი მაინც არ ყოფილიყო მომჩივანი, იმასთან დაკავშირებით, რომ ან მოუხსნეს სოციალური დახმარება, ან არა აქვს მედიკამენტების შეძენის შესაძლებლობა და ასე შემდეგ. ჩვენ აღვადგენთ ქალაქში ერთჯერადი დახმარების პროგრამას. ეს რა თქმა უნდა პანაცია არ არის, თუმცა მნიშვნელოვანწილად გაუმჯობესებს ჯანმრთელობაშერყეული ადამიანების მდგომარეობას. ამასთან ერთად ჩვენ გეგმავთ მთელი ქვეყნის მასშტაბით გლობალურად ჯანდაცვის პროექტის იმდაგვარ რეფორმირებას, რომ მიზნობრივმა ჯგუფებმა, ყველაზე გაჭირებულ ჯგუფებამდე ყველაზე მეტი დაფინანსება მივიდეს. ამასთან ჩვენ გეგმავთ 50 ლარი პენსიის ზრდას და რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ფოთში ბიზნესის ბუმს შეუწყობს ხელს, არის რომ 90,000 ლარამდე შემოსავლის მქონე ადამიანებს ჩვენ გავათავისუფლებთ ბიზნესებს, უფრო სწორად ადამიანები ამ შემთხვევაში, ანუ შეიძლება იმდე წარმოთ იყოს რეგისტრირებული ესეთ კომპანიებს, 90,000 ლარამდე ბრუნვაქ შეიძლება იყოს შეფესეთ საქციო საზოგადოებად, კომანდიტურ საზოგადოებად და ამ შემდეგ ჩვენ აი ესეთ ბიზნესებს გავათავისუფლებთ ყოველგვარი გადასახადებისგან, ყოველგვარი ქაღალდომანიისგან. და ეს ხელშეუწყობს ქალაქში საშუალო და ქვეყანაში საშუალო კლასის გაჩენას, რაც სოციალურ პრობლემებს მოხსნის.